მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე. ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს და ვსაუბრობთ თემაზე, რომელიც საინტერესო იქნება არა მხოლოდ ორქიდეებისათვის, არამედ გავგადნიერდები და შემოგთავაზებთ ისეთ თემას, რომელიც თითქმის ყველა მცენარისათვის არის ფრიად საჭირო და აუცილებელი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ახლა კადრში არის ორი ქოთანი, ჩანს გრუნტი და მზარდი ფესვები. მეგობრებო, გრუნტს სპეციალურად ვაჩვენებ იმისათვის, რომ დღევანდელი თემა მინდა შეეხოს. უბრალოდ ამით მინდა გავკადნიერდე და დავიწყო ვიდეოთა სერია გრუნტის pH მაჩვენებელზე. ეს არის გრუნტის მჟავიანობისა და ტუტე რეაქციის მაჩვენებლები და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის ფრიად მნიშვნელოვანი პარამეტრი იმისათვის, რომ მცენარემ კარგად იგრძნოს თავი. გრუნტის pH მაჩვენებელი, კომბინირებული მაჩვენებელია, ეს არის ქიმიური პარამეტრი და ახლა კადრში ვცდილობ, რომ რამოდენიმე სხვადასხვა ტიპის გრუნტი გაჩვენოთ. გრუნტი, სადაც უფრო მეტია თქვა პერლიტის შემადგენლობა, გრუნტი, სადაც უფრო ნაკლებია და გრუნტი, სადაც საერთოდ არ არის მიწა. მეგობრებო, ეს არის კომბინირებული მაჩვენებელი, რომელიც საერთო ჯამში ყალიბდება ნიადაგში შემავალი ყველა კომპონენტისაგან და რა თქმა უნდა წყლისაგან, იმ წყლისაგან, რომლითაც ვახდენთ ნიადაგის მორწყვას. რა არის pH მაჩვენებელი? ეს არის საშინელი ქიმიური ტერმინოლოგია, რომელიც განსაზღვრავს გრუნტში და სიტყვა გრუნტს მიაკუთვნებს სპეციალურად, რადგან გრუნტი სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს. ეს არის იონების, წყალბადის იონების მაჩვენებელი, რაოდენობის მაჩვენებელი გრუნტში, რომელიც ეხმარება გრუნტს ჰქონდეს სხვადასხვა სიჩქარის რეაქცია. ძალიან უცნაური თემა, მაგრამ ალბათ ჯობია რომ დავიმახსოვროთ, რომ ეს არის წყალბადის იონების რაოდენობა გრუნტში, რომელიც ეხმარება გრუნტს სხვადასხვა ქიმიური რეაქციების სისწრაფის დასაჭერად. ანუ რაც უფრო განსხვავებულია pH-ში, მაღალი pH-ის შემთხვევაში გრუნტი არის უფრო სწრაფი ქიმიური რეაქციის მქონე და დაბალი pH-ის შემთხვევაში გრუნტი არის უფრო ნელი ქიმიური რეაქციის მქონე. აი ეს არის ძალიან ესეთი არაპოპულარული გამარტება, თითქმის არამეცნიერული, მაგრამ ძალიან რთულია ამ თემის გადათაგმნა, ისე რომ მე თავად ამ ვიდეოს ავტორმა ცხადად გადმოვცე. ხო, მცენარეს სხვადასხვა pH მაჩვენებელი სჭირდება და ალბათ აჯობებს რომ თქვა რომ pH-ში ეს არის აბრევიატურა H და P, რომელიც იკითხება როგორც პონტუს ჰიდროგენი, ძალიან უცნაურია, მაგრამ ეს არის მაჩვენებელი წყალბადის იონების რაოდენობისა გრუნტში და როგორც თქვი, სხვადასხვა მცენარეს სხვადასხვა pH მაჩვენებელი სჭირდება და შემდგომ ვიდეოებში შევეცდები ახსნა რომ მცენარეს რომელი უნდა. უბრალოდ მე ახლა ვიტყვი, რა კი ორქიდეომანიაზეა საუბარი და ეს არხი ძირითადად ორქიდეებისთვის არის. ორქიდეებს ძირითადად ნეიტრალური რეაქციის pH-ში სჭირდება დაახლოებით 6-დან 8-ის ჩათვლით. სხვადასხვა ორქიდეებს სხვადასხვანაირი pH-ში უნდა და ძირითადად ეს განპირობებულია იმით, რომ წვიმის წყლის pH-იც არის ზუსტად მსგავსი მაჩვენებლის. მა ესე არ გამიჯანჯლებია, როგორც გრუნტის pH მაჩვენებლის თემა. დავიწყე შესწავლა და რაც უფრო ღრმად შევდიოდი თემაში, მით უფრო ესეთი ბუნდოვანი და საშიში მეჩვენებოდა და შესაბამისად რაღაც კონცეფცია უნდა ჩამომეყალიბებინა იმისათვის, რომ ეს თემა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ჯერ ჩემთვის გასაგები და შემდეგ უკვე ჩემი მაყურებლისთვის და ჩემი არქის სტუმრებისათვის. მეგობრებო, მაშასე ვიწყებ ვიდეოთა ციკლს გრუნტის pH მაჩვენებელზე, პონტუს ჰიდროგენი, როგორც გავაჟღერე. წინა ფრაგმენტში ეს არის ნიადაგის მჟავე და ტუტე რეაქცია. და ჩვენ ზოგადად ვიცით, რომ თუ ნიადაგი ტორფირებული, ეს იმას ნიშნავს, რომ მისი მჟავე რეაქცია უფრო მაღალია, ხოლო თუ ნიადაგი ქვიშიანია, ვიცით, რომ მისი ჟავე რეაქცია დაბალია, შესაბამისად მაღალია ტუტე რეაქცია. ხოლო რა შეეხება ორქიდეებს, აქ ფრიად საინტერესოდ გვაქვს საქმე, მაგრამ თუ გვინდა რომ ეს თემა გავიგოთ, უნდა დავიწყოთ ჯერ წყლის მჟავე და ტუტე რეაქციის ანალიზით და ამაში მე დამეხმარება. აი ეს ძალიან კარგი გამოგონება. ეს არის ლაკმუსის ქაღალდი, რომელიც საკმაოდ ესეთი
კარგი საზომი არის. წყლის და შემდეგ უკვე გრუნტის მჟავე და ტუტე რეაქციის გასაზომად და ვიწყებ ჯერ წყლის pH მაჩვენებელზე საუბარს. შემდეგ იქნება მინი ექსპერიმენტი, რომელიც მინდა შემოგთავაზოთ, რომ უფრო გასაგები გახდეს, შემდეგ როგორ გავზომოთ უკვე გრუნტის pH რეაქცია. იმისათვის, რომ უფრო ცხადი და გასაგები გახდეს ეს თემა, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის pH მაჩვენებელი წყლისა და ნიადაგის, ანუ ნიადაგისა და წყლის ტუტე და მჟავე რეაქცია, მინდა თქვენთან ერთად ჩავატარო პატარა ექსპერიმენტი და ძალიან საინტერესო კადრია დამეთანხმებით ალბათ. ჩანს 4 აბსოლუტურად ერთნაირი ჭიქა, მაგრამ ამ 4 ჭიქაში ასხია სხვადასხვა წარმომავლობის წყალი. ეს არის ონკანის წყალი, ავსებული რაღაც 15 წუთის წინ. ისევე ონკანის წყალი, ნადგამი ერთი კვირით თავმოხდილ ჭურჭელში, აკვარიუმის წყალი, რომელიც რა თქმა უნდა ონკანის წყლის წარმომავლობისაა, მაგრამ მასში აკვარიუმში ცხოვრობენ თევზები და შესაბამისად ქიმიური ფორმულა წესით უნდა შეეცვალათ და გამოხდილი წყალი, აი ესეთი გამოხდილი წყალი. ასევე მაქვს მაგრატელი ლაკმუსის ქაღალდი და აი ესეთი ხის ჯოხები, რომელიც ესე მარტივად ქიმიურ რეაქციაში წყალთან არ შევა. ანუ, ეხლა მე უნდა გავზომო თითეული ამ წყლის pH რეაქცია. ამისათვის, რა თქმა უნდა, მჭირდება ლაკმუსის ქაღალდი და რაღაც პატარა სამუშაოებს ჩავატარებ კადრს მიღმა თქვენი ნებართვით. სანამ უშუალოდ ექსპერიმენტზე გადავიდოდე, ალბათ აჯობებს, რომ მოვიშველიო ისევ slide show, რადგან ვიდეოს ფორმატი არ იძლევა ამის საშუალებას. ეს არის შკალა, pH მაჩვენებლის, pH მაჩვენებლის 1-დან 14-მდე დანომრილი და ფერების მიხედვით არის გამოყოფილი ნიადაგის და წყლის მჟავე თუ ტუტე რეაქცია. როგორც ხედავთ, როდესაც მაჩვენებელი დაბალია და წითლისკენ არის ფერი, შენ აღნიშნულია, რომ საქმე გვაქვს მჟავე რეაქციასთან, შუაში უფრო მოყვითალო, მომწვანო ფერების შემთხვევაში გვაქვს ნეიტრალური ზონა, ხოლო როდესაც უკვე pH-ში არის მაღალი მაჩვენებლის, მაშინ ჩვენ გვაქვს საქმე ტუტე რეაქციასთან. და როგორც თქვი, უფრო მარტივი რომ იყოს ამ ყველაფრის აღქმადობა, ჯობია ჯერჯერობით ექსპერიმენტი ჩავატაროთ წყალზე და ერთად ვნახოთ თუ რა ფერებს და რა მაჩვენებლებს გვიჩვენებს სხვადასხვა ჭიქაში ჩასხმული წყალი. მოუჭერი პატარა ნაწილები ლაკმუსის ქაღალდიდან და თვითონ ამ ლაკმუსის ქაღალდს მოყვება თავისი ტაბლო, სადაც ფერების მიხედვით არის დანომრილი და ეს არის pH პარამეტრი, წყლის იქნება თუ ნიადაგის. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს წყალზე. შესაბამისად, ყოველ ჭიქასთან მაქვს განთავსებული ჯოხი. ჯოხი ესე მარტივად ვერ შევა ქიმიურ რეაქციაში და თქვენთან ერთად დავაწყვეტებ თანმიმდევრობის მიხედვით ყოველ ჯერზე ახალ ჯოხს გამოვიყენებ. სამი უკვე დავაწვეთ, მე-4-ს თქვენთან ერთად გავაკეთებ. ეს არის გამოხდილი წყალი, აი ესე. აჰა, კი ბატონო. ველოდებით რამოდენიმე წუთი და წესით. წესით არა. უკვე ხედავთ, რომ ლაკმუსის ქაღალდი იცვლის ფერს და სულ რამოდენიმე წუთში ჩვენ შევძლებთ შევადაროთ თუ რა pH მაჩვენებელი აქვს ამ სხვადასხვა წარმომავლობის, სხვადასხვა მდგრადობის წყალს. ჩვენი ექსპერიმენტი დასასრულს მივახლო და 4-ვე ქაღალდმა შეიცვალა ფერი და ეხლა მე ვცდილობ დავიჭირო კამერა ისეთი რაკურსით, რომ კარგად მოხდეს ფერის გადმოცემა. პირველი გვახსოვს, რომ იყო ჩვეულებრივი ონკანის წყალი, შეიცვალა ფერი და ეხლა თუ შევეცდებით, შევსაბამოთ, ხედავთ, რომ 7-ზე უფრო მუქია და გადადის მწვანისაკენ, აი ძალიან კარგი კამერა განათდა და მოთავსებულია 7-სა და 8-ს შორის. ანუ ონკანის წყლის pH მაჩვენებელი მოთავსებულია 7-სა და 8-ს შორის. მეორე ქაღალდიც ასევე ონკანის წყალი იყო, მაგრამ ერთი კვირის ნადგამი და ოდნავ ღია ფერია. 6-ისკენ უფრო მიდის. ამას ესე გამოვწევ. და ეს რას ნიშნავს, რომ ნადგამი წყალი ახლა არის აი ესე. დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომელიც მოხდა. მესამე არის აკვარიუმის წყალი, რომელშიც ბინადრობენ თევზები და არის წვანე,
და თავისუფლად შეგვიძლია მივაკუთვნოთ რვას. მეოთხე იყო გამოხდილი წყალი, რომელიც აფთიაქში შევიძინე და შეხედეთ, როგორი განსხვავებულია. იმდენად განსხვავებულია, რომ ცოტა რთულია გავარკვიოთ, უფრო 4-თან არის ახლოს თუ 5-თან, მაგრამ დავუშვათ, რომ არის 5-თან ახლოს. ანუ ესე შეგვიძლია დავალაგოთ, რომ 4 ჭიკიდან ყველაზე დაბალი pH მაჩვენებელი და ფაქტორად ახლო არის ნეიტრალურთან არის გამოხდილი წყალი. შემდეგ ჩვენ გვაქვს ნადგამი წყალი, ერთი კვირის ონკანის და ერთი კვირის ონკანის ნადგამი წყალი და ჩვეულებრივი ონკანი და ახალი აღებული წყალი ძალიან ახლო არიან ერთმანეთთან. და სულ ბოლოში არის აკვარიუმის წყალი, რომელიც უფრო მაღალი აღმოჩნდა, მისი pH მაჩვენებელი არის მაღალი. ეს ბუნებრივიც არის, რადგან ამ წყალში თევზები ბინადრობენ და ცვლიან ქიმიურ ფორმულას. აი ეს არის 4 სხვადასხვა ფერის ლაკმუსის ქაღალდი. მე მგონი ძალიან კარგად ჩანს. მე ხო ვცდილობ, რომ გამოჩნდეს ფერები. აი ეს. მოკლედ მეგობრებო, ამ ექსპერიმენტმა წარმატებით ჩაიარა და მინდა ბოლო ფრაგმენტი შემოგთავაზოთ. ლაკმუსის ქაღალდზე დავაწვეთო წყალბადის ზეჟანგი და წვიმის წყალი. ყველას გაგვიგია, რომ წვიმის წყალი არის ძალიან კარგი მცენარეებისათვის და მეც მქონდა რამოდენიმე წვეთი წვიმის წყალი და დავაწვეთე ლაკმუსის ქაღალდზე და როგორც ხედავთ, თბილისის წვიმის წყალი სხვადასხვა გაზებითა და აირებით გაჯერებული ახლო არის 6-თან და ოდნავ მიდრეკილია 7-ისაკენ. ანუ მისი pH მაჩვენებელი არის, ну, შეგვიძლია ვთქვათ, 6-თან ახლოს და ეს არის ნეიტრალური მაჩვენებელი. და ბოლოს, ამ ექსპერიმენტის ბოლო ფრაგმენტი მინდა ჩავატარო წყალბადის ზეჟანგთან. ეს არის სავთიაქო წყალბადის ზეჟანგი, რომელსაც ჩვენ ყველა აქტიურად ვიყენებთ და მე ვიყენებ ძალიან აქტიურად და მინდა ლაკმუსის ქაღალდზე დავაწვეთო ერთი წვეთი და ვნახო ეს წყალბადის იონებით გამდიდრებული ხსნარი ბოლოს და ბოლოს რა ფერს მიიღებს. როგორც ხედავთ, ყველა მეტნაკლებად ერთნაირი ფერის დადგა, ანუ 6, 7, 8 ამ დიაპაზონში შეიცვალა ფერი ლაკმუსის ქაღალდმა და რა თქმა უნდა საინტერესოა თვითონ წყალბადის ზეჟანგი რას გვეტყვის. ეცდები, რომ კადრი კვეთრი გამოდგეს და თუ კარგად ჩანს, ამ ქაღალდმა ისე შეიცვალა ფერი, რომ ძალიან ახლოს არის სამიანთან. კამერაში ჩანს, რომ ეს არის 4-იანი, მაგრამ მე ვხედავ პარალელურად და არის ძალიან ახლოს სამიანთან. რამდენიმე წუთი დაველოდოთ, აი ხედავთ, 3-სა და 4 შორის ჩანს კამერაში, მაგრამ სინამდვილეში სამიანთან უფრო ახლოს არის. რამდენიმე წუთი დაველოდოთ და ნახოთ, რა ფერს მიიღებს წყალბადის ზეჟანგით დასოლებული ლაკმუსის ქაღალდი. როგორც გითხარით, კამერაში ჩანს, რომ არის 4-თან ახლოს, მაგრამ მე პარალელურად კადრს მიღმავ, ხედავ კამერის მიღმა და ეს არის ფაქტიურად 3-იანი. აი ასე მეგობრებო, ვიდრე ნიადაგის pH მაჩვენებელის გაზომვაზე გადავიდოდეთ, მე პატარა ექსპერიმენტი წარმოვადგინე წყლებზე, სხვადასხვა წარმომავლობის წყალზე და რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ ვწყავთ ჩვენს მცენარეებს ამა თუ იმ წყლით. თუ უმეტეს შემთხვევაში ეს არის ონკანის წყალი, მაშინ უნდა ვიცოდოთ, რომ ნიადაგზე ავტომატურად გადადის და ნიადაგზე გავლენას ახდენს ონკანის წყლის pH მაჩვენებელი. რა თქმა უნდა, შედის ქიმიური რეაქციაში გრუნტთან, ნიადაგთან, იმ ნივთიერებასთან, რომელსაც ვურევთ ხოლმე, მაგრამ მე მინდოდა მეთქვა, რომ წყლის pH მაჩვენებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი, რადგან ზუსტად წყლის pH მაჩვენებელი განსაზღვრავს, თუ როგორი მაჩვენებელი ექნება ამა თუ იმ გრუნტს. და როგორც თქვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მცენარეებისათვის, სხვადასხვა მცენარეს, სხვადასხვა ჟავიანობის და სხვადასხვა ტუტე რეაქციის ნიადაგი სჭირდება. აქ მინდა ჩემო მეგობრებო, დაგემშვიდობოთ, თუ თქვენ შეძლებთ და მოიპოვებთ ლაკმუსის ქაღალდს, შეგიძლიათ ჩააბაროთ ექსპერიმენტი, საკმაოდ სახალისოა და საინტერესო. მაშასე მომავალ შეხვედრამდე ველი თქვენგან გამოხმაურებას და თქვენი გამოცდილების გაზიარებას.